თქვენ მოისმინეთ განცხადებას სუსის მონაწილეობის შესახებ მიშამშულ დაძეზე ორგანიზებული თავდასხმის საქმეში. საქმის გამოძიება კი ამდრომდე მხოლოდ სისხლის სამართლის კოდექსის 126-ე მუხლით გრძელდება, რაც ძალადობას გულისხმობს. გამოკვეთილი ახალი გარემოებები გადაკვალიფიცირების აუცილებლობაზე მიუთითებს, ამასთან პროცესში სპეციალური საგამოძიებო სამსახურის ჩართვის და რეაგირების აუცილებლობაზე. ფორმულას მიერ გაშიფრულ გიორგი მუმლაძეს გადამღებმა ჯგუფმა სახლში მიაკითხა. ჩვენი ჟურნალისტები ხაშურში იმყოფებოდნენ. გიორგი კვიჟინაძე მუშაობდა ადგილზე და ის შემოგვერთება პირდაპირ ეთერში. გიორგი, გვითხარი, რისი გარკვევა მოხერხდა ამ დროისთვის? თეონ, ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ჩამოვედით ხაშურიდან თბილისში და საკმაოდ ბევრი ადამიანი გვიდასტურებს, რომ ამ კადრებში, რომელიც საზოგადოება მიხილა, ნამდვილად ჩანს გიორგი მუმლაძე, რომელიც ადგილობრივები 100%-ით გვეუბნებიან, რომ ის მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ჩვენ მოქალაქეებს გიორგი მუმლაძის არა რეალური ფოტო, არამედ ამ კადრიდან ამოჭრილი ფოტო ვაჩვენეთ, იმისათვის რომ მოგვეხდინა მისი იდენტიფიცირება და ადამიანები არ შეგვიყვანა შეცდომაში და ისინი გვიდასტურებენ, რომ ეს პიროვნება, რომელიც ჩანს ამ სათვალთვალო კამერის ჩანაწერებში, სადაც მიშამშვილდაძეს თავს ესხმიან, ნამდვილად იმყოფება ამ ადგილას გიორგი მუმლაძე მის თანამშრომელთან ერთად. ადგილობრივები ბევრს არ საუბრობენ, რადგანაც არ აქვთ ზუსტად ინფორმაცია ამ ოჯახის შესახებ, თუმცა უყვებიან იმასაც, რომ გიორგი მუმლაძის მამაც, ზაზა მუმლაძეც ასევე მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, თუმცა ის გორში შეგუზელ მოვისმინოთ ახლა ამ ადამიანების განცხადება, თუ როგორ ვიდასტურებენ გიორგი მუმლაძის ფიგურირება სამ კადრებში და ამ თავდასხმაში და ასევე რომ ის ნამდვილად მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. გიორგი და ზურა მუმლაძე ცხოვრობენ, ხო? ცხოვრობენ. ეს ბიჭია, აი რომ ნახოთ, ალბათ აი ნახოთ ამ ფოტოში. ეგ არის კი გიორგი. რა არაში ეს? სად მუშაობენ, ხო არიცით? მე მგონი უშიშროებაში მუშაობენ. სუში მუშაობენ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ხო, მე მგონი, არ ვიცი. აქ ცხოვრობენ? კი, მაცხოვრობენ. მამაც და შვილიც სუში მუშაობს, უსაფრთხო. მე მგონი კი. უშიშროებაში. ეხა აქ არ არიან. არა, არ არიან, დარჩით შეიძლება. ის კადრები არ ვინახია და ისე გავიგივნახე, რომ დაესხნენ თავს, მაგრამ კადრები არ ვინახია. და ისე ეს ნამდვილად გიორგია. კი, გიორგი. ამ ფოტოში. კი, გიორგი. ეს არის ხო ნამდვილად გიორგი მუმლაძე? კი. ეს არის. აქ ცხოვრობს აი ჩასახლეში. მაგრამ აქ ცხოვრობს. ეგო არ ცხოვრობს აქ. ეხა თბილისში არიან, გუდანში ცხოვრობენ. მე არ ვიცი, მაგდენი რა ვიცი, კლასელი იყო და მე ახლა ბავშვის იმას ყველა რა. თქვენი შვილის კლასელი. და მუშაობს ეხა სურში. სადღაც კი ვიცი, ზუსტად ეხა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. თავარია რომ მიდასტურებთ, რომ ნამდვილად ესაა. არის კი, მაგრამ არის სუ ახა არის და როგორ ათქვა, რომ არ არის. გიორგი მუმლაძეს ვეცეთ და ეს არის, ხო? კი. აქ ცხოვრობს ხო ზევიცაცაც. სად მუშაობენ, შეგიძლიათ გითხრათ? გერგერგვიჩი. სუში მუშაობენ, ხო, სავარაუდოდ? მე მგონი არის, იმიტომ თბილისში ეცხოვრობს ეგე და აქაც უშუალოდ ჩავა. მამამისიც ზურაც, ხო? ერთად მუშაობენ, მე მგონი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. ხო, მაგრამ მუშაობენ ხო, ზუსტად ერთი. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხილეთ, თუ როგორ დაგვიდასტურეს ჩვენი წყაროს მიერ მოწოდებული ინფორმაცია გიორგი მუმლაძის მეზობლებმა და ახლობლებმა. ისინი ადასტურებენ, რომ ამ კადრებში ნამდვილად გიორგი მუმლაძე ჩანს და ის რომ ნამდვილად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მუშაობს. ახლა შესაძლოა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა განაცხადოს, რომ ეს უბრალოდ ამთხევა, თუმცა როგორ შეიძლება იყოს უბრალოდ ამთხევა იმ კონკრეტულ მომენტში, სადაც მიშამშვილდაძეს ფიზიკურად გაუსწორდნენ, იმყოფებიან სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური საკმაოდ ევრი თანამშრომლები, მათ შორის გიორგი მუმლაძეს. კიდევ ერთი საინტერესო გარემოება აღმოვაჩინეთ ჩვენ. გიორგი მუმლაძე ხაშურიდან თბილისში გადმოცხოვრდა და ის ახლა ცხოვრობს გლდანში, სწორედ იმ თავდამსხმელთან საკმაოდ ახლოს, რომელიც დაკავებულია მიშამშვილდაძის ზე განხორციელებულ თავდასხმის ბრალდებით. ეს არის ნიკოლოზ გუგეშაშვილი. ორივე მათგანი ცხოვრობს გლდანში. რაც შეეხება გიორგი მუმლაძის მამას, ისიც მუშაობს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში, ამასაც გვიდასტურებენ ადგილობრივები, თუმცა ის ხაშურში იკავებს ამ თანამდებობას. ჩვენ ბუნებრივია ვიმყოფებოდით მის სამსახურში, შევახციეთ შიგნით შესვლა სამართალ და ეს შენობა, სახელმწიფო უსაფრთხოების შენობას, მდებარეობს სწორედ პოლიციის შენობაში. სამართალ დამცველმა გადაგვამისა მართეს გვერდითა შესასვლელში და გვითხრეს, რომ სწორედ იქ მუშაობდა მუმლაძის мама. როდესაც ჩვენ ავედით ოფისში, იქ მყოფი ადამიანები განგვიცხადეს, რომ ისინი კონტრდაზვერვის თანამშრომლები იყვნენ, იცნობენ მუმლაძის мама, თუმცა არიციან სად მუშაობს.
خواست هم تو پاسخ رو توی بسیم سخوری اگریدید. ایک خموش آب زورا میوره سر. آخار موس خواب زورا. ایک میوره سر تو میسه. خون میبزدی تو میره. خو؟ آنو خواست برات میدیوار. ایک ایک. آخوی خارو. آدم نکنم. آدم نه؟ خویی خار. خویی خار. Ала проблема са. Ме Георги Кужинадзе ворда, ведзе зурат мумладзе стар, Георги мумладзе. Ме рамици, но то ми не го сагадзе. Руцвил чо бе, ге повиду, а дрес арминахия, армуши да арминахия. Исе ицнопт. Муинари сом стажулелия, но не пен че едва тканцис. Сахем че пау сартхове сам сапуши мушаус. Ау, сапушаус, ицнопт, бе гнет адамина, дарбуа, мугас, маграва. Арминахия, дрес муди, пивелат, сам твеви, павис, павен, мумлад. کنترل دزور بیستانم شما مارید سی زورا بمولازه ساد موشم آمین چیز نکتید کارگیت کارگیت ای لاغت سکان چونه بتماش آمین نوید کیا ایس گیورگی مولازه البته ایس ایسی شروع آرویچی میشم شول داده زگان خورد سر بولی تاو دست مست روز قدر افشی در اپکسی ویناریش مرکی دیده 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 Моглед Георги Мумладзе, რომელიც ფიგურირებს მიშამშვილდაძეს თავდასხმის საქმეში და ჩანს იმ სათვალთვალო კამერის ჩანაწერებში, ისიც და მამამისი ზურაბ მუმლაძეც მუშაობენ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. რაც შეეხება ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს, ამ პიროვნების იდენტიფიცირება უკვე მოვახდინეთ, სავარაუდოდ მათაც იციან ყველა იმ პიროვნების ვინაობა, რომლებიც ამ ჩანაწერებში ფიგურირებენ და ახლა ერთი გზა დარჩა უწყებას, რომ ყველა მათგანის იდენტიფიცირება თავად მოახდინოს და დაიბარონ დაკითხვაზე და გასცეს გამოძიებამ კითხვებს პასუხი თუ რა როლი უჭირავს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს მიშამშვილდაძეზე განხორციელებულ თავდასხმაში.